Playtime Paris-ზე ყველაზე დიდი მოწონება საქართველოსთან ხელით ნამუშევარმა ნაკსოვმა საბავშვო ტანის ამოსმა დაიმსახურა. სამდღიან ღონისძიებაზე, რომელიც საბავშვო ტანსაცმლის სექტორში ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი გამოფენაა, ქართველმა მწარმოებლებმა რამდენიმე ქვეყანასთან მნიშვნელოვანი ბიზნეს კავშირებიც დაამყარეს. რა პოტენციალი აქვს საბავშვო ტანსაცმლის წარმოებას საქართველოში და რა არის ქართული კომპანიების კონკურენტული უპირატესობა, რომელიც მათ უცხოურ ბაზარზე თავის დამკვიდრებაში დაეხმარება? თემაზე საუბარს სტუმართან ერთად გავაგზავნოთ. ჩვენი სტუმარია მიხაილ ხიდურელი, აწარმოე საქართველოსი ხელმძღვანელი. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით, დილან ფიდობის. რამდენად მასშტაბური იყო და მნიშვნელოვანი ეს აღნიშნული გამოფენა და რა შედეგებით დავრუნდით? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ზოგადად ტანსაცმლის წარმოების ინდუსტრია და განსაკუთრებულად ბავშვების ტანსაცმლის ამ ბოლო პერიოდში გამოირჩევა რაღაც ძალიან საინტერესო ძვრებით. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, მიკროგრანტების კომპონენტიც გვაქვს, სადაც რეგიონებში ვაფინანსებთ ბიზნესებს, სადაც ძალიან ბევრი ბავშვების ტანსაცმლის და ბავშვების სათამაშოების სამკერვალო, ესე ვთქვათ, ნიუტები იყო მთელი წლის განმავლობაში გამოფენილი ჩვენ სამეწარმეო ბაზრობებზე იყიდებოდა. აი სწორედ აქედან შევამჩნიეთ ამ ინდუსტრიის განვითარება, თუმცა ჩვენი მეორე კომპონენტი, რომელიც არის ეს საწარმოების დაფინანსება უკვე დიდ ბიზნესზე მაგ შედარებით ლაპარაკი, აქ 18 ტანსაცმლის საწარმო გვაქვს დაფინანსებული. ზოგადად საფეიქრო ინდუსტრია საქართველოში აქ ნამდვილად უპირატესობა და გონია რომ ამან უკვე ლაკმუსის ტესტი გაიარა, განპირობებული არის მაყურებელს რა უხსნათ რამდენიმე მიზეზით. ერთი ეს არის ჩვენი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რომლებიც ჯამში გვაძლევს 2.3 მილიარდიან ბაზართან ცდომას. მეორე ეს არის კონკურენტული არიან განფასებული მუშახელი, სადღაც $340-დან $350-მდე არის საშუალო ხელფასი ამ კუთხით და ეს ძალიან იაფი არის, ესე ვთქვათ, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან და ეს არის დაბალი კომუნალური გადასახადები, რაც ყველაზე მთავარი არის და ყველაზე ესეთი აქილევსის ქუსლი არის ევროპისთვის, ეს არის მუშახელი. ფიზიკურად ძალიან ძნელია იპოვა ევროპაში მუშახელი, აღარ ელაპარაკი იმაზე, რომ ეს იყოს კონკურენტულად განფასებული. აი ამ ყველაფრის და გამო ეს ინდუსტრია ჩვენთან ვითარდება და ვხედავთ ძვრებს. და თვითონ აი ამ საერთაშორისო ორგანიზებაზე მონაწილეობა რას მოგცემს? კი ბატონო, ერთი არის, როდესაც ჩვენ ვეხმარებით ჩვენ საწარმოებს რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კუთხით რეალურად დაიწყონ წარმოება და მეორე ამ კომპანიებს დავეხმაროთ ინტერნაციონალიზაციაში. ჩვენი სააგენტოს როლი აქ არის ორივე მიმართულებით და მესამე მიმართულებითაც, რაც არის ინვესტიციების მოზიდვა. თქვენ ისეთ რომ ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი უპირველესი და მთავრესი მიმართულება არის Invest in Georgia, ინვესტიციების შემოტანა და აქაც მაგალითად თქვენ გაიგებდით ახალ ამბავს, რომ H&M-ის ექსკლუზიური მიმწოდებელი გახდა ქართული საწარმო, რომელიც უცხოური ინვესტიციით, რუმინული ინვესტიციით შეიქმნა, რომელთაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რუმინეთშიც ბევრჯერ ვიყავით, ვემუშავებოდით, რომ შემოსულიყვნენ და ქართულ პარტნიორთან ერთად უკვე გააკეთეს საწარმო, რომელიც რადგან თავაჩერეთ ამ თემას, აუცილებლად მინდა რომ მკითხოთ, იმიტომ რომ მაყურებელმა და მკითხომა ვერ გაიგო კარგად. H&M-ის ასაცმელი შეიკერება საქართველოს ნიშნავს ის, რომ შეიკერება ის, რაც შემოა მე თბილისის მაღაზიებში თუ ის, რაც გავა ექსპორტზე? ამას არა აქვს ესეთი საბაზრო ჩაკეტვა, შეიძლება მოხდეს ნებისმიერ ევროპის ბაზარზე. H&M-ი შეგვიძლია ძალიან თავისუფლად შეგვიძლია ერთხელ შევიდეთ და ნახოთ, რა თქმა უნდა, მას ეწერება დამზადებულია საქართველოში. თუმცა აქ მე ვხედავ კიდე უფრო მეტო პოტენციალს იმაში, რომ ჩვენ არა მარტო კონტრაქტ მენუფაქტურინგზე, ანუ ხელშეკრულებით წარმოებაზე ვიმუშაოთ, არამედ დავაკავშიროთ ჩვენი დიზაინერები საწარმოებთან, რადგან ჩვენ გაგვაჩნია ძალიან, ესე ვთქვათ, ინტელექტუალური ძალიან დიდი რესურსი და შეგვიძლია რომ დიზაინერების და ჩვენი საწარმოების კოლაბორაციით უკვე არა მარტო დამზადებული საქართველოში, არამედ შექმნილი საქართველოში დაეწეროს. ზოგადად რამდენი გათვლილია რამდენი ადამიანის დასაქმებაზე? კი ბატონო, თითო საწარმო არის საკმაოდ ინტენსიური სიური კუთხით, ამ კუთხით სადღაც 50-დან 60 ადამიანამდე ეს არის მინიმუმი. თუმცა ჩვენ მაგალითად ქუთაისში გახსნილ საწარმოს, რომელიც H&M-ისთვის შეკერავს, უკვე 250 ადამიანი იყოს და დასაქმებული და კიდე აპირებს სადღაც 400-მდე ამის გაზდას. ანუ საკმაოდ ინტენსიური არის ამ კუთხით, მუშახელის კუთხით, ბევრი მუშახელი აქვს. რომ დავბრუნდეთ ჩვენ დღევანდელ მთავარ თემას და ვისაუბროთ უშუალოდ Playtime Paris-ზე, მასშტაბურობაზე იკითხავთ, ან აქვე მინდა კითხოთ, რომ მხოლოდ ტანსაცმელი იყო აქ წარმოდგენილი თუ კიდევ რამე სხვა პროდუქტი? ეს არის კონკრეტულად ძალიან ნიშური ბავშვების ტანსაცმლის გამოფენა და ზოგადად მე მიმაჩნია და ეს პრაქტიკამაც აჩვენა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ნიშურ გამოფენებზე სიარული, რადგან იქ სწორედ ის ადამიანები და ის ბაიერები დადიან, რომელსაც აინტერესებს კონკრეტულად ეს სფერო. ორი ქართული კომპანია ყავდა წაყვანილი, ფაქტურად გაყიდეს თლიანად რაც ჰქონდათ საქონელი, წაღებული პროდუქცია და გააფორმეს ძალიან საინტერესო ხელშეკრულებები ინგლისის, იტალიის და გერმანიის მაღაზიებთან და მიდის, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ძალიან აქტიური მოლაპარაკებები უკვე ჩინეთის და ლატვიის ბაზარზე. რამდენი ქვეყნის რამდენი კომპანია იყო ჩართული?
სადღაც ზუსტად რაოდენობაც არ მახსოვს, თუმცა აბსოლუტურად ყველა კომპანია, რომელთანაც აქ ეს ინდუსტრია განვითარებული, განსაკუთრებულად ევროპის კომპანიები და ის განვითარებადი ქვეყნების კომპანიები, რომლებიც ცდილობენ, რომ ამ ბაზარზე ძალიან აქტიურად შევიდნენ, ყველა იყო წარმოდგენილი. ჩვენ მსგავს ტიპის გამოფენებს მივცემთ სისტემატურ ხასიათს. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართული საბავშვო ტანსაცმლის წარმოებლები წავიყვანეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ამას და ამ გადაცემასაც ძალიან ბევრი მეწარმე ნახავს, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ბიზნესი წამოიწყოს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ იქითაც წელს უკვე გაზრდილი რაოდენობით წავიდება ევროპიდან. რა თქმა უნდა, ეს უკვე გაფორმებული არის ხელშეკრულებები ამ ორ კომპანიასთან. მოგახსენეთ ინგლისი, გერმანია და იტალიის მაღაზიები და გითხარით, რომ მიდის უკვე აქტიური მოლაპარაკებები ჩინეთის და ლატვიის მაღაზიებში. ძალიან საინტერესოა, რამდენად ითვალისწინებენ ქართული წარმოებლები სოფლიო მოდის ტენდენციებს, ხო, და რამდენად მნიშვნელოვანია ეს კომპონენტი იმისთვის, რომ უცხოეთში გავიდეს ჩვენი პროდუქცია. ზუსტად ამაზე მქონდა საუბარი. ჩვენ გონი რომ სხვისგან სასწავლი კი არა და ჩვენ შეგვიძლია ბევრს ვასწავლოთ მოდის კუთხით. ძალიან ბევრი ქართველი დიზაინერი იყოს ალბათ, რომ ჩამოთვალოთ, ძალიან დიდ დროს წაიღებს, რომლებიც ძალიან წარმატებულად მუშაობენ ევროპის ასპარეზზე. ზუსტად ამას ვამბობდი. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს გემოვნება და ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა სახელმწიფოს წარმომადგენელი ვარ და ხელს უწყობ ამ კუთხით. ეს არის ფაქტი. ჩვენი როლი როგორც სააგენტოს აქ არის კიდევ ერთხელ შუამავლის, რათა მოხდეს ქართული სხვადასხვა პარტნიორების ერთმანეთთან დაკავშირება და უკვე მთლიანად ქართული ღირებულების პროდუქციის შექმნა და არა მარტო თქვათ H&M-ზე მუშაობა, რაც დამეთანხმებით ძალიან კარგია. და ერთ სიტყვი კიდევ ხშირად ვაკვირდები ხოლმე საზოგადოების მხრიდან კომენტარებს, მაგალითად ამ ნიუსზე, როდესაც გაჟღერდა რომ H&M-ი შეკერავს საქართველოს შეიკერება, იქ ლაპარაკი იყო რომ ალბათ ძალიან დაბალი ხელფასები იქნებაო, ალბათ ბანგლადეშიდან აქ გამოვიდენო. ზუსტად ეს იყო მთავარი მიზეზი, რატომაც ძალიან დიდი ხანი, სადღაც 3 თვის განმავლობაში ინტენსიურ აუდიტს აკეთებდა H&M-ი ჩვენი საწარმოსი, სადაც ტექნიკურ და სოციალური კუთხით იყო ის სტანდარტები, რაც საშუალო ხელფასი. ამის გაჟღერების უფლება რეალურად ალბათ არ მაქვს, მაგრამ ნორმალური, რაც ნიშნავს, რომ ადამიანის უფლება, ანუ ადამიანს არ უნდა გადავხადო იმაზე ნაკლები, რა სტანდარტიც არსებობს. შესაბამისად, დაახლოებით რაც ვთქვი, $340 რომ ამბობდი, ეს არის ის საშუალო ხელფასი, რაც ზოგადად საქართველოში საწარმოებში არის. წარმოებლების რაღაც ნაწილი აცხადებს, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა სამკერვალო დარგში არის რეალურად კადრების, კვალიფიციური კადრების ნააკლებობა. რამდენად არის, რამდენად შეეფერება ეს სიმართლეს და რა გეტყვება ამ პრობლემის გადასაჭრელად? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა. ჩვენ საქართველოში გვაქვს ბიზნესის კუთხით ალბათ ორი ყველაზე დიდი გამოწვევა, ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომა და ეს არის მეორე, ესე ვთქვათ, კვალიფიციური მუშახელი. მე ფინანსებზე ხელმისაწვდომების კუთხით მოიხსენება ჩვენ გვაქვს ეს პროგრამები, სახელმწიფო პროგრამები, თუმცა მეორე მიმართულებით ეკონომიკის მინისტრის და სამინისტროს ინიციატივით და ჩვენი მხარდაჭერით მიდის პროგრამა კვალიფიციური მუშახელის გადამზადების. ჩვენ შევქმნით ბორდები იმ წარმოებებს და იმ სფეროებზე, რაზეც მუშაობთ, სადაც წარმოდგენილი არიან როგორც საწარმოები, ასევე პროფსასწავლებლები და ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად გეგმავთ, ვადგენთ სამოქმედო გეგმას, რომ ვიცოდეთ ზუსტად რა რაოდენობის კვალიფიციური მუშახელი გვჭირდება იმისთვის, რომ ჯერ ერთი არ შეფერხდეს არსებული წარმოება და შემდეგ უკვე ინვესტორების მოზიდვა გაგვიადვილოს. შესაბამისად, ძალიან მალე გვექნება კონკრეტული რიცხვები და შემდეგ უკვე პროფსასწავლებლები მოახდენენ ამ ადამიანების გადამზადებას ძალიან მაღალ დონეზე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვას პირდაპირ ეთერში პასუხობდა მიხეილ ხიდურელი, წაწარმოე საქართველოში ხელმძღვანელი. ასეთი იყო ბიზნეს სიახლეები დღეისთვის.